სალმებით დღეს ხუთშაბათია, ეთერშია გადაცემა ექიმი ბიჭებს, მე კი მისი წამყვანი ლუკას ტექნაძე ვარ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ COVID-19-ზე და გულ სისხლძარღვთა სისტემის დაავადებებზე, ანუ იმ პირებს, რომელსაც COVID-19 შეხვდება და აქვთ გულ სისხლძარღვთა სისტემური დაავადებები, როგორ რას უნდა მიაქციო ყურადღება, როდის უნდა მიმართონ ექიმს და როგორ მიმდინარეობს მკურნალობა. ამ საკითხებზე კი ჩვენს გადაცემაში საუბრებს ჩვენი სტუმარი გახლავთ, გადაცემის სტუმარი ნიუ ჰოსპიტალსის არითმის ცენტრის ხელმძღვანელი, მედიცინის აკადემიური დოქტორი ზვიად მათაშვილი. მოგესალმებით ბატონო ზვიად, მადლობას გიხდით, რომ დრო გამონახეთ გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მადლობთ. მადლობა კიდევ ერთხელ. პირველ რიგში ბატონო ზვიად, რომ ავხსნათ, ანუ სისხლძარღვთა სისტემური, რომელი დაავადებები უფრო მეტ რისკს შეიცავს კორონავირუსის ინფექციის დროს, ანუ სხვადასხვა დაავადებებია და რომელი უფრო მეტი რისკის შემცველია. ესე იგი, აქ შეიძლება დავასახელოთ რამდენიმე დაავადება, რომელიც განსაკუთრებით საყურადღებოა კორონავირუსის ინფექციის ზრდებისას. ასეთი გახლავთ გულის ქრონიკული კუმარისობა, რომელიც მიმდინარეობს მკვეთრად გამოხატული დაქვეითებული განდევნის ფრაქციით. ასეთია ზოგიერთი სახიფათო არითმია. ასევე შეიძლება ამ რიგში ჩვენ მოიხსენიოთ წინაგულთა ფიბრილაციის ქრონიკული ფორმის მქონე პაციენტები. სხვა შემთხვევაში სხვა დაავადებები, რომელიც ეხება კარდიოლოგიურ პათოლოგიებს, შედარებით მსუბუქად მიმდინარეობს მათი თანდება, მათი თანხვედრა კორონავირუსთან. კი ბატონო, რამდენად რისკის შემცველია გულ სისხლძარღვთა დაავადებების მქონე პირებისთვის კორონავირუსით ინფექციის შემდეგ, ან ასე ვთქვათ, გარდაცვალების შემთხვევები, რადგან ხშირად გვსმენია, რომ ანუ აწუხებდა გულის პრობლემები სხვადასხვა და გამოიწვია ამან უკვე გარდაცვალება, როცა COVID-ი დაუდასტურდა პაციენტს. რა თქმა უნდა, არის მთელი რიგი დაავადებები, მაგალითად გადატანილი მიოკარდიუმის ინფარქტი, ისევ ის გულის უკმარისობა, რაც ეღან ვახსენეთ, როდესაც ისედაც თუ დაქვეითებულია გულის კუნთის მუშაობა, შეკუმშვადობის უნარი, ისედაც არ ხდება საკმარისი ვენტილაცია ფილტვების, ისედაც არის ცირკულაცია დარღვეული და COVID ინფექციის შემდეგ ასეთი პაციენტების მდგომარეობა შესაძლებელია, რომ დამძიმდეს და სამწუხაროდ გაიზარდოს ლეტალური გამოსავლის ალბათობაც. თუმცა ძალიან ბევრი რამ დამოკიდებულია დროულ მიმართვაზე, ძალიან ბევრი რამ დამოკიდებულია სათანადო მენეჯმენტზე და რა თქმა უნდა, ძალიან მძიმე პაციენტებმა შეიძლება გადაიტანონ COVID ინფექცია ზედმეტი რაღაც კატასტროფული გართულებების გარეშე. გასაგებია. ხშირად როცა ადამიანს აწუხებს გულის პრობლემები სხვადასხვა, მიმართავენ, როცა გაიგებენ ანუ COVID-ის საფრთხის ქვეშ დგანან, სხვადასხვა პრეპარატების მიღებას იწყებენ პრევენციის მიზნით, რომ თქვა თავი დაიცვან. ანუ ეს რამდენად რეკომენდირებულია, რომ პრეპარატი რაიმე მივიღოთ თვითნებურად ამ შემთხვევაში, ან თუნდაც ამოვიღოთ ჩვენი მკურნალობის, ასე თქვა, წესიდან რაიმე პრეპარატი? უპირველეს ყოვლისა, ძალიან კარგი შეკითხვაა, ძალიან აქტუალური. რაღაცნაირად ეს თემა უფრო აქტუალური გახადა COVID-მა, რომ ადამიანების ნაწილმა დაიწყო თვითმკურნალობა. აი, გაუგონია, რომ COVID-მა შეიძლება თრომბი გამოიწვიოს და მოდი სისხლის გამათხელებელს მივიღებ, მაგალითად. სინამდვილეში ეს ასე არ არის. პირველი, ჩვენი შეკითხვის ნაწილს რომ შევეხო, ის მკურნალობა, რაც მას ექიმისგან დანიშნული აქვს, თვითნებურად არ უნდა შეცვალოს ცალსახად. და მეორე, თუ მას მხოლოდ COVID ინფექცია აქვს, არანაირი სხვა რისკები არ აქვს, თქვათ თრომბი ექნება, არანაირი სხვა კლინიკური მაჩვენებლები არ მიუთითებს იმას, რომ სისხლის გამათხელებელი ანტიკოაგულანტური პრეპარატების გამოყენების საჭიროება არსებობს, მან თვითნებურად ასეთი წამალი არ უნდა მიიღოს. რა თქმა უნდა, ზოგიერთი კარდიოვასკულური დაავადება, მაგალითად მოცინცინი არითმია, ზრდის თრომბოზის რისკს, ამას თუ დაედება თან COVID ინფექცია, ეს რისკი იზრდება, თუმცა ასეთ პაციენტს ისედაც ექნება მისი მკურნალი ექიმისგან დანიშნული სისხლის გამათხელებელი თერაპია და მხოლოდ მის რეკომენდაციებს უნდა წახვას. ანუ ცალსახად უნდა ვუთხრათ უარი თვითმკურნალობას ამ შემთხვევაში. გასაგებია, სამწუხაროდ მაინც ხშირად ხდება ხოლმე. ანუ შემდეგი კითხვა არის ჩვენი ასეთი, რომ გულ სისხლძარღვთა დაავადების მქონე პაციენტები რისკ ჯგუფებს განეკუთვნებიან, იმიტომ რომ მათ აქვთ ეს პრობლემა კორონავირუსი გულისხმობთ ამ შემთხვევაში, თუ იმიტომ რომ შეიძლება უფრო ადვილად დაინფიცირდნენ? ხშირად არის ხოლმე ეს კითხვა, რატომღაც გონიათ, რომ ანუ შეიძლება მოხდეს უფრო მარტივად დაინფიცირება. სინამდვილეში არანაირი რაღაც მეცნიერული საფუძვლები არ არსებობს იმისა, რომ ვთქვათ, რომ ისინი უფრო ადვილად დაინფიცირდებიან.
არამც და არამც მათ უნდა დაიცვან წესები ისევე როგორც ყველა ჩვენგანი ვიცავთ, პატაროთ პირბადე, დავიცვათ ფიზიკური დისტანცია და დავიცვათ ის ყველა რეგულაცია და წესი რაც არსებობს დღეს ქვეყანაში. ანუ ის რომ მათ შეიძლება უფრო ადვილად გადაედოთ ვირუსი, ეს არ არის სწორი შეხედულება, თუმცა ის რომ მათთან შეიძლება უფრო მძიმედ მიმდინარეობდეს, იმიტომ რომ თანმხლები პათოლოგები მათ გააჩნიათ, ეს რა თქმა უნდა სწორი შეხედულებაა და მით უმეტ ეს ავალდებულებს ასეთ ადამიანს, რომ წესები კიდევ უფრო მკაცრად დაიცვას და ზედმიწევნით დაიცვას, რომ თავისი თავი, თავისი ოჯახის წევრები დაიცვას აი ამ გართულებებისგან. ან ხშირად ამობენ ესე პაციენტებისგან გვსმენია, რომ პნევმონიის რისკი არის უფრო მაღალი, როდესაც კოვიდი დაუდასტურდება პაციენტს, რომელსაც ასევე აწუხებს გულის სისხლდენა სისტემის სხვადასხვა დაავადებები. ანუ ეს რამდენად არის რეალობასთან ახლოს? ნუ შეიძლება რომ თქვა პნევმონია უფრო მარტივად განვითარდეს. გარკვეული ლოგიკა შეიძლება ჩვენ ამ შეკითხვაში ვიპოვოთ, თუ ძალიან ღრმად ჩავყვებით და ჩავშლით. თუმცა კარდიოლოგიური დაავადებების უმრავლესობასთან ეს ასოცირებული არ არის. მაგალითად, თუ პაციენტს აქვს მხოლოდ არტერიული ჰიპერტენზია, რომელიც კარგად მართულია, ანუ მაღალი წნევა და მოწესრიგებული აქვს, მას არანაირი რისკი ამისი არ აქვს იმაზე მეტი, ვიდრე ჯანმრთელ ადამიანს. ან თუ პაციენტს აქვს თქვა ექსტრასისტოლური არიტმია, რომელიც ასევე სათანადოდ მართულია, არანაირად ამ პნევმონიის მაღალი რისკი მას არ გააჩნია. თუმცა იგივე თუ პაციენტს აქვს გულის ქრონიკული უკმარისობა, ანუ მარცხენა პარკუჩის მუშადობა დაქვეითებულია, ისედაც ფილტვებში ამ დროს ხდება ხალხური ენით რომ ვთქვათ სითხის შეგუბება, ისედაც იზრდება რისკი პნევმონიის განვითარების. ცხადია, ასეთ პაციენტთან თუ ზრდება მოხდება კოვიდ ინფექციის, იზრდება რისკი პნევმონიების განვითარების. ესაკებია, ვისაც აწუხებთ გულის სისხლდენა სისტემის დაავადებები, გულის სხვადასხვა პრობლემები, ასე მოკლედ რომ ვთქვათ, რამდენად არის მიზანშეწონილი, რომ პაციენტს, რომელსაც ასეთ პაციენტს დაუსტუდება COVID-19, სახლში გააგრძელოს უკურნალობა და არ გადავიდეს ვთქვათ კლინიკაში ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ? არის თუ არა ეს რისკის შემცველი სახლში უკურნალობა? ასევე ძალიან სწორი შეკითხვა გახლავთ. ესე იგი, ვითარება იმაშია, რომ ეს თემაც არის ძალიან შედარებითი, ანუ კონკრეტული ჯგუფები, რომლებიც ითვლებიან კარდიოვასკულური პათოლოგიის მქონე პაციენტებად და არიან მსუბუქი პაციენტები, ისევე ის კატეგორია, რაც ეხა თქვით, თქვათ, ჰოლდ ექსტრასისტოლური არიტმია, მოწესრიგებული არტერიული წნევის მქონე პაციენტები, მათ ცხადია იმაზე უფრო მნიშვნელოვნად მაღალი რისკი, ვიდრე სხვა ჯანმრთელ პოპულაციას არ გააჩნიათ. ამიტომ თუ მათი COVID ინფექცია მიმდინარეობს სტანდარტულად, რაღაცა ზედმეტი გამოხატული კლინიკური სურათის გარეშე, მათ შეუძლიათ ეს სახლში გააგრძელონ. თუმცა მეორეს მხრივ, თუ ყავს პაციენტი, რომელიც თავიდანვე მაღალი რისკის კატეგორიას მიეკუთვნება, იქ ცოტა უფრო მეტი სიფრთხილეა საჭირო და ვთქვათ, საკმარისია რაღაცა ცოტა ზედმეტი ჩივილები, ცოტა ზედმეტი სიმპტომები, რომ ასეთი პაციენტის ჰოსპიტალიზაცია იყოს რეკომენდებული, რათა თავიდან ავირიდოთ, დასაწყისშივე ავირიდოთ თავიდან ზედმეტი გართულებები და შევინარჩუნოთ ამ ადამიანის ჯანმრთელობა და სიცოცხლე. ასეკებია. ბატონო ზვიად, ზოგადად ახლა რომ არ შევაშინოთ ჩვენი მსმენელი და მაყურებელი, თქვენ რას ურჩევდით იმ პაციენტებს, რომელსაც გულის სხვადასხვა პრობლემები აწუხებთ, როგორ თქვა დაიცვან თავი და როგორ შეიძლება აარიდონ თავი COVID-19-ის შეხვედრას? დიახ. აქ მინდა რომ ცოტა ვცლად გიპასუხოთ და რამდენიმე თემას შევეხო, თუ გაქვს ამის საშუალება. ჯერ ის რომ ნახეთ, თუ ჩვენ ჩავხედავთ სტატისტიკას, აღმოჩნდა რომ საფრანგეთში და იტალიაში ჰოსპიტალს გარე გარდაცვალებები, კარდიოლოგიური გარდაცვალებები 50-60%-ით გაიზარდა COVID ინფექციის გამო. ანუ იმის გამო კი არა, რომ ამ ადამიანებს COVID ინფექცია შეხვდათ. უბრალოდ შიშის გამო ექიმთან ვერ წავიდნენ, თავისი ძირთად პათოლოგიას დაანებეს თავი და საბოლოო ჯამში საკმაოდ დიდი რაოდენობა ადამიანების გარდაიცვალა მხოლოდ იმის გამო, რომ პაციენტმა თავი შეიკავა საჭირო ვიზიტისგან და ეს საჭირო ვიზიტი არ განახორციელა ექიმთან. ანუ ერთის მხრივ ჩვენ უნდა ვერიდებოდეთ COVID-ს, უნდა ვიცავდეთ წესებს, მაგრამ ამავე დროს ჩვენ ძირითად დაავადებებს უნდა მივაქციოთ სათანადო ყურადღება, ჩავიტაროთ გეგმიური კონსულტაციები ექიმთან, რომელიც აუცილებლად გვეკუთვნის და მივიღოთ შესაბამისი რეკომენდაციები. ეს ერთი მხარე. რაც შეიძლება მეორე ნაწილს, ისე არ უნდა დაიგოს ჩვენმა პაციენტმა, თითქოს თუ მე რაღაც კარდიოვასკულური პათოლოგია მაქვს და COVID-ის შემთხვევა, რაღაცა აუცილებლად ეს დამთავრდება ცუდად. ასე არ არის. ჩვენ ყავს
ათასობით პაციენტი, რომლებიც მკურნალობენ კარდიოლოგიურ თერაპიას იტარებენ და სრულიად უპრობლემოდ გადაიტანეს COVID ინფექცია. ზოგმა მეტად მსუბუქად, ზოგმა ნაკლებად მსუბუქად, თუმცა საბოლოო ჯამში, ყველა შემთხვევაში, უმრავლეს შემთხვევაში იყო გამოსავალი ძალიან კარგი. ამიტომ იგივე გულით დაავადებული პაციენტებთან თავი რჩევა ჩვენი არის ის, რომ მათ ზედმიწევნით შეასრულონ ძირითადი მკურნალობა, ექიმის მიერ დანიშნული თერაპია, ზედმიწევნით შეასრულონ თქვა ის ეპიდემიოლოგიური რეკომენდაციები, რაც არსებობს ქვეყანაში, ვიდრე თქვა COVID ინფექცია იქნება და თუ მაინც გამყარდა ეს COVID ინფექცია, მერე უკვე დამატებით მიიღონ ინფექციონისტის თუ ოჯახის ექიმის რეკომენდაციები, რომელიც მოგვცემს საშუალებას, რომ მარტივად გავიაროთ ეს რთული, მაგრამ მაინც გასავლელი გზა. დაგებია, მადლობა დიდი პასუხისთვის. ბატონო, ზედ ჩვენ არ გაუშვებთ შანსს თქვენი სტუმრობისას თქვენთან და კიდევ ერთხელ გკითხავთ, რომ მაგხსნათ ჩვენი მსმენელისთვის არითმებთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, ან ზოგადად რა არის, რადგან სოფლიოში ერთ-ერთი გავრცელებული პრობლემა არის არა მარტო ჩვენთან საქართველოში და აწუხებს ძალიან ბევრ ადამიანს. რა არის კიდევ ერთხელ შევახსენოთ არითმიები, როგორ შეიძლება ვთქვა მისი მკურნალობა და COVID-19-თანაც მიმართებაში რამდენად საშიშია. მოგახსენებთ არითმიას ვეძახით ჩვენ როგორც ძალიან ჩქარგული სცემას, ისე ძალიან ნელგული სცემას და არარითმულ გული სცემას. არითმიების დიაგნოსტიკა ძირთადად ხდება ექიმთან ვიზიტისას, ჩვეულებრივი კარდიოგრამის გადაღებით ან ჰოლტერის 24 საათიანი მონიტორინგით. არითმიის სახეობის დადგენის შემდეგ ხდება კონკრეტული სქემის შედგენა და იწყება კონკრეტული პრობლემის მენეჯმენტი. ეს მართლაც ძალიან გავრცელებული პრობლემაა მთელი მსოფლიოსთვის. რამე თუ არსებობს ყველანაირი სახის არითმიები, ძალიან მსუბუქი ფორმიდან დაწყებული, ასე ვთქვათ, სასიკვდილო არითმიები დამთავრებული, რომლებიც იწვევენ ძალიან ხშირად უეცარ კარდიულ სიკვდილს და უეცარი კარდიული სიკვდილი კიდევ ცალკე ძალიან დიდი პრობლემა გახლავთ თანამედროვე მსოფლიოსთვის. რაც შეეხება COVID-თან ვთქვათ ასოცირებას არითმიების, უნდა ითქვას, რომ ძალიან ბევრ პრაქტიკულად ჯანმრთელ ადამიანს COVID ინფექციის და COVID ინფექციის პერიოდში და COVID ინფექციის გადატანის შემდეგ საკმაოდ გამოულინდათ გარკვეული არითმიები. უნდა ითქვას ესეც, რომ ამ არითმიების ტიპი იყო უხშირესად კეთილთვისებიანი და რამე სერიოზული პრობლემა არ შეუქმნია, თუმცა ეს იყო ძალიან შემაწუხებელი მათთვის და ჩვენთან რამდენიმე ათეული ვიზიტი განხორციელდა სხვა მხრივ ჯანმრთელი ახალგაზრდა პაციენტების მხრიდან, რომელსაც არაფერი აწუხებდა COVID ინფექციამდე და ინფექციის შემდეგ ჰქონდათ არითმიის პრობლემა. თუმცა ესეც უნდა ითქვას, რომ აი ასეთი პრობლემა, როგორც წესი, მარტივად დაალაგებადია და გარკვეულ პერიოდში, თქვათ, 1-3 თვეში ეს საბოლოოდ გვარდება. ანუ ეს რაღაც ძალიან დიდ პრობლემას არ ქმნის ხოლმე. სხვა საქმეა უეცარი კარდიული სიკვდილი, რაც ჩვენ წეღან ვახსენეთ, რომელიც ერთ-ერთი წამყვანი მიზეზია მთელ მსოფლიოში ადამიანების გარდაცვალების და უეცარი კარდიული სიკვდილისგან დასაცავად რეკომენდებულია, თქვათ, გარკვეული აპარატის ჩანერგვა კანქვეშ, რომელსაც ჩვენ კარდიოვერტერ დეფიბრილატორს ვეძახით. თუმცა, აი აქ ძალიან მკაცრია ეს კრიტერიუმები, ძალიან ზუსტად გაწერილია, ანუ კვალიფიციურ ექიმთან ვიზიტისას პაციენტთან ხდება ამ კრიტერიუმების გავლა და დადგენა, ეკუთვნის თუ არა ამ პაციენტს კონკრეტული იმპლანტაცია. დღეს ძალიან ბევრი რამის მოგვარება შეიძლება, თუ იქნება დროული ვიზიტი ექიმთან, არა ყველაფრის, რა თქმა უნდა, სამწუხაროდ, მაგრამ ძალიან ბევრი რამის მოგვარება შეიძლება, თუ იქნება დროული ვიზიტები ექიმთან და რეკომენდაციების ზედმიწევნით სწორად შესრულება. ესეგებია, თქვენ ახსენეთ არითმიის დროს, კორონავირუსის შემდეგ ხშირად ვლინდება ეს პრობლემა. ანუ ყველა პაციენტს თუ გაუწევთ რეკომენდაციას, ვინც გადაიტანა ვირუსი, რომ თქვათ მიმართოს ექიმს, იმიტომ რომ ჩვენს გარშემო ძალიან ბევრია, ვისაც ზუსტად ეს პრობლემა დარჩა, ასე ვთქვათ, ვირუსის შემდეგ. მიუხედავად თქვათ იმისა, რომ ეს იქნებოდა რაღაცა ზედმეტად პროფილაქტიკური ნაბიჯი და პრინციპში ამის წინააღმდეგ ექიმი არ უნდა იყოს, მე ამას მაინც არ ვიტყოდი, თუნდაც იმის გამო, რომ როგორ გითხრათ, ყველაფერს უნდა გაუფრთხილდეს ექიმი, მათ შორის პაციენტის ფინანსურ მხარესაც და თუ პაციენტს აქვს თუნდაც მინიმალისტური ჩივილები, რომ შეიძლება არითმია მქონდეს, აუცილებლად უნდა წავიდეს ექიმთან. ხოლო თუ არანაირი ჩივილი ამ მიმართულებით არ აქვს, პულსი სინჯავს და აბსოლუტურად რიტმული და კარგია, დამატებით რომ მოუთხოვოთ არითმიის კვლევა, მთლად სწორი და ეთიკური ალბათ არ იქნება ჩვენი მხრიდან. გასაგებია. დიდი მადლობა ბატონო ზიად, რომ გამონახეთ დრო და ჩვენს მსმენელს, მაყურებელს მიაწოდეთ ასეთი სრულყოფილი ინფორმაცია გულის დაავადებებსთან და COVID-თან დაკავშირებით.
დიდი მადლობა თქვენ, უბრალოდ ვიდრე დაგემშვიდობებით, მსურს 2 წუთით ვისარგებლო თქვენი ეთერით და ჩემს სამცხე-ჯავახეთს, ჩემს ქვეყანას ვთხოვ ერთი ამბის შესახებ. ჩვენ ყავს ახალგაზრდა პაციენტი გიორგი დიასამიძე, რომელიც არის 22 წლის ახალგაზრდა წესიერი ადამიანი, ძალიან მონდომებული, რომელსაც ჩვენ დაუდგინეთ საკმაოდ სერიოზული დიაგნოზი და ეს პაციენტი საჭიროებს გულის გადანერგვას. ეს მოგეხსენებათ, რომ საქართველოში არ ტარდება და ტარდება მხოლოდ უცხოეთში, უკავშირდება ძალიან დიდ ფინანსურ დანახარჯს. მისი ოჯახი ყველაფერს აკეთებს, რომ ეს თემა რაღაცნაირად მოაგვაროს და მინდა ყველას ვთხოვო, თუ გვაქვს საშუალება, რაღაცნაირად მიეხმაროთ გიორგის, რომ ამ ადამიანს ჰქონდეს ახალი გული, ჰქონდეს ახალი ჯანმრთელობა და დიდხანს გამოადგეს თავის ქვეყანას. თქვენ ძალიან მარტივად მოძებნით, თქვათ Facebook-ში მის გვერდს, ვერთიანდებით გიორგის გადასარჩენად, სადაც შესაბამისი ანგარიშის ნომრები არის მითითებული. მაპატიეთ ამ ჩართვისთვის. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ მოწოდებისთვის და მეც შევახსენებ სმენელს, რომ ჩვენს ვებგვერდზე, სამხრეთის კარიჭის ვებგვერდზე არის გიორგი დიასამიძის, ასე ვთქვათ, ანგარიშის ნომერი, სადაც შეგიძლიათ ჩარიცხოთ, შეგიძლიათ ჩვენს ვებგვერდზე შევძანეთ და ნახოთ და დაეხმაროთ გიორგის და თა გააგრძელოს ცხოვრება ჯანმრთელად. ბატონაზვია, თქვენ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მე კი ჩვენს სმენელს შევახსენებ, რომ ჩვენ საუბრობთ დღეს გულის პრობლემებზე, ძირითადად COVID პაციენტების შემთხვევაში, როგორ უნდა მიმართოთ, როდის უნდა მიმართოთ ექიმს, რა სიმპტომების გამოვლენის დროს და როგორ ხდება მკურნალობა და დიაგნოსტიკა. ამ საკითხებზე კი ჩვენ გადაცემის სტუმარი გახდა კლინიკა ნიუ ჰოსპიტალსის არითმიის ცენტრის ხელმძღვანელი, მედიცინის აკადემიური დოქტორი ზვიად მათოშვილი. დაგემშვიდობები, ბატონო ზვიად, კარგად ბრძანდებით. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, ნახვამდის, კარგად ბრძანდებოდეთ. მადლობთ. ნახვამდის.